სკოლის დირექტორის სიცოცხლე ჩვენ ვაპროტესტებთ ამას და გარდა ამისა გახარია მთელ საარჩევნო კამპანიას ატარებდა კარტოფილის და ხახვის დარიგებით და ეხლა მე მინდა ვთხოვო აქ არის ზუგდიდის პოლიციის უფროსი და ზუგდიდის პოლიციის თანამშრომლები არიან და მინდა ვთხოვო რომ მათ ჩაიბარონ ეს კარტოფილი და ხახვი რომელიც ჩვენ გავუგზავნეთ მათ მინისტრს გახარიას როგორც სიმბოლო და თუ არა მაშინ მოგცა შესაძლებლობა რომ ჩვენ შევიდეთ
და გუბერნიაში დავტოვოთ მისთვის ეს კარტოფილი და ხახვი. პოლიციის შეურაცხყოფა. იძულებული ვარ პოლიციის შეურაცხყოფაზე. ნაციონალურმა მოძრაობამ ჩვენ ვასწავლეთ ჩვენ პოლიციის პატივისცემას. რომელმაც თავზე კანონიერი ქურდები დაგასვა და საარჩევნო უბნებზე კანონიერი ქურდებით დაცვების არაფერი გევალებოდა და აი ეს არის პოლიციის სირცხვილი. ისქერად რომ ნაციონალურმა მოძრაობამ შექმნა პოლიცია და პოლიციის პატივისცემა და ღირსება ჩვენ გვასწავლით რა ეგ მოკითხეთ გახარიეს კეკების აგენტი რო ყავთ მანდ რა და კანონიერი ქურდები რა თავზე დაგასვათ. თქვენ ღირსებას ჩვენ აღვადგეთ. აი ეს არის ხახვი. ღირსება. რო გამქურდეს და რო შეგიძლია. აი ეს არის. მომიწებდეთ? ვერ მომიწევთ. თავარია თქვენ ჩვენს გვერდით უნდა იყიდეთ. ჩვენ ახავთ ხო ზუგდიდის პოლიციის უფროს რომ ჩაიბაროს ჩვენგან ეს კარტოფილი და ხახვი რომელიც არის გახარიას წინასაარჩევნო სიმბოლო ზუგდიდში პირადად არიგებდა კარტოფილს და ხავს და ასევე გახარიას ეგზეკუციამ ზუგდიდში და სამეგრელოში შეიწირა სკოლის დირექტორის ია კერზაიას სიცოცხლე. ეს არ იყო არჩევნები, ეს იყო ეგზეკუცია ზუგდიდში და სამეგრელოში, ეს იყო ყველაზე მასშტაბური გაყალბება, ეს იყო დაშინება, ტერორი და ეს არის ის, რასაც ჩვენ ვაპროტესტებთ.